ნაციონალურ მოძრაობაში, საბოლოო ჯამში, უნდა ველოდოთ თუ არა იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა ჩაერთვება საპარლამენტო საქმიანობაში, არა როგორც რაღაცა პრივილეგიების ნაწილში, არამედ იმაში, რომ მაქსიმალურად თავიანთი გადასახედიდან ხელისუფლებაზე ზეწოლა მოახერხონ. რაც შეეხება პრივილეგიების ნაწილს, არჩილ ჩვენ დღემდე არც ერთი პრივილეგიით არ გვისარგებლია, რომელიც გააჩნია დეპუტატებს, მათ შორის მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ ჩვენთან გასაქვს ღამე ესე გადაადგილების საშუალება, არც ერთი ჩვენთანგანი ამით არ სარგებლობს. ხო, და დღემდე სხვადასხვა ტელევიზიის პროდიუსერებს შავდღეში აკეთებს. კი, დღემდე ვითხოვს, რომ მეუბნება, ხო გაქვს საში, არ მაქვს საში, გავიზარდეთ საში. არ გქვს. ასე რომ, ნუ ეს ისე თქვი, მაგრამ რაც შეეხება ახლა საპარლამენტო მუშაობას ჩართო და ჩვენი დასავლელი მეგობრების ეს მოწოდებებს, ბუნებრივია, ეს ასე უნდა იყოს, მოწოდებები სრულად გამართლებულია, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები ასე ხედავენ, რომ ოპოზიცია სრულ უფასოდ უნდა იყოს წარმოდგენილი პარლამენტში, მეტი დემოკრატიისთვის და ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული პროცესების ხარისხის სასამაღლებლად. მაგრამ, აქ არის ერთი მაგრამ, ეს მოწოდებები ჩვენ გვესმოდა პირველივე დღეს, როდესაც ჩვენ უარი ვთქვით პარლამენტის შესვლაზე და ბოიკოტი გამოაცხადეთ პარლამენტის თუ გახსოვთ. მაგრამ მაშინ ჩვენმა ბოიკოტმა შედეგი გამოიღო. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოწოდებები მუდმივად ისმოდა, რომ ჩვენ და შესულიყავით პარლამენტში, მთელი ოპოზიცია აბსოლუტურად ერთ აზრზე იყო და ამ ბოიკოტმა სწორედ მიგუყანა დღეს იქამდე, რომ თუ დღეს შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რომ რაღაც ეტაპზე ოპოზიციამ წარმატებას მიაღწია და რაღაც ეტაპები წარმატებით გადალახა, მე არ ვიძახი, რომ გავიმარჯვოთ, ჯერ შორს არის გამარჯვებამდე. სწორედ ამ ბოიკოტის დამსახურება იყო და იმ ერთსულონების დამსახურება იყო, რომელიც ოპოზიციას ჰქონდა. ახლა რეალობა რა შეცვლილია? მას შემდეგ რაც უკვე ოპოზიციის ნაწილმა შეთანხმებას მოაწერა ხელი და ეს მათი სუვერენული გადაწყვეტილება იყო და შევიდნენ პარლამენტში. პარლამენტი აღარ არის ერთპარტიული პარლამენტი. ანუ როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ ერთპარტიული პარლამენტია და ასე დარჩება თუ დროზე გონზე არ მოვლენ, ხომ დღეს ეს პარლამენტი უკვე აღარ ითვლება ერთპარტიულ პარლამენტად, იმიტომ რომ რამდენიმე ოპოზიციური პარტია არის შეგვიძლია წარმოდგენილი და შესაბამისად რეალობა არის შეცვლილი და ამიტომ ახლა ჩვენს პარტიაშიც მიმდინარეობს დღეს გაიხსნა ეს დისკუსია რეალურად. აქამდე არ გვიმჯერია, შეგნებულად არ გვიმჯერობდით, სანამ ნიკა არ გამოვიდოდ, უბრალოდ არ ხსნით ამ დისკუსიის პანჯარას ჩვენ. და დღეს გაიხსნა ეს დისკუსია ზუსტად პარტიაში, რომელიც მიმდინარეობს არც თუ ისე მარტივად. მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად მიდიოდა მოთხოვნითი პროცესები და მე ვარაუდობ, რომ ეს რამდენიმე დღე შეიძლება კვირას გაგრძელდეს, იმიტომ რომ სწორად გამიგეთ, რა დიდი პარტია არის ნაციონალური მოძრაობა, ძალიან ბევრი ხალხი მოიცავს და შესაბამისად მხოლოდ რაღაც გუნდის, ერთი გუნდის გადაწყვეტილება, როდესაც ასეთ მნიშვნელოვან საკითხს ეხება, ხომ არ იქნებოდა გამართლებული? ამიტომ მე რეპლიკის დონეზე აუცილებლად ვიტყვი, რომ ეს იშვიათა დემოკრატიული პროცესია ქართულ პოლიტიკურ პარტიებში და მე საკმაოდ დადებითად ვყურებ ამ პროცესს, ეს რო არ იყოს თქვა ზოგისთვის დამაბნეველი რასთან სხვადასხვა, პირიქით ეს იშვიათი შემთხვევაა, რომ ერთ ლიდერზე ჩამოკიდებული გადაწყვეტილება არ არის, მათ შორის ეს პოლიცაბჭოებიც პარტია თომრონისობაში საკმაოდ სიმბოლურია ხოლმე და ნაციონალურ მოძრაობაში ასე იყო საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და ის რომ ეს პროცესი მიდის შიგნი, მსჯელობა, თან ღია მსჯელობა, ეს არ არის რაღაცა დახურული სხვა ადამიანებს პიროვნული შეხედულებები, რაღაცა დაუთრგუნოთ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს საკმაოდ კარგი პროცესია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პოლიცაბჭოც, თუმცა ძალიან ფართო შემადგენლობის არის, ახლა დაახლოებით 100 კაცი არის დღეს პოლიცაბჭოს შემადგენლობაში, ხომ? მე ვფიქრობ, შეიძლება ესეც არ აღმოჩნდეს საკმარისი გადაწყვეტილების მისაღებად. ხო, შეიძლება თქვენ კარგი პრეცედენტი ჰქონდათ პარტიის თავმჯდომარის არჩევის, რომელშიც ასევე შეიძლება შემთხვევა არის, როდესაც პარტიის რიგითი წევრებიც იყვნენ უფრო სრულფასოვნად ჩართულები. არ შეიძლება მსგავსი მექანიზმი იყოს გამოყენებული. ერთ-ერთ ვერსიათ ესეც სახელდება სხვათაშორის, იმიტომ რომ ის რამდენიმე ათასი ადამიანი, ათეულობით ათასი ადამიანი მონაწილეობდა თავმჯდომარის არჩევაში და იყო სერიოზული ჯელობები, გამოსვლები კანდიდატების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ანუ ფაქტში და არ ვიცი ახლა ამას ტერმინი რა შეესატყვის, მაგრამ რაღაცნაირად აი შიდა პირობითა დავარქვათ რეფერენდუმის პრინციპით რა, რომ პლებისციტის შიდა პლებისციტის პრინციპით, რომ თქვათ მაქსიმალურად ჩაერთონ მიიღოს პარტიამ პოლიცაბჭოსთან ერთად მომხრეებთან, პარტიის წევრებთან ერთად საერთო გადაწყვეტილება და პასუხისგებლობა ესეთი გუნდური გახდეს. კი, რა თქმა უნდა, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ამიტომ ბუნებრივია ახლა ერთი და ორი ადამიანის გადაწყვეტილი თემა არ არის, ამიტომ მაქსიმალური ჩართულობა იქნება ამ საკითხში და ჩვენ დაგვჭირდება გარკვეული პერიოდი, უბრალოდ რომ ეს ყველაფერი დავასრულოთ ეს პროცედურები და შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილება. შენი პოზიციას აითიხრება.
ჩემი პოზიცია იხრება პარლამენტის შესვლისკენ. მე ვთვლი რომ დღეს იქიდან გამომდინარე რომ მართლაც რეალობა შეცვლილი არის იმ ბოიკოტიდან რომელიც ჩვენ დავიწყეთ და 31 ოქტომბრის შემდეგ. ხო, ბოიკოტი საერთოდ არის კიდევ ესეთი დროებითი გამოყენების ინსტრუმენტი, ზოგადად ასე პოლიტიკურ მეთოდოლოგიაში. მით უმეტეს ახლა დღეს, როდესაც განსაკუთრებით მას შემდეგ რაც უკვე შარლ მიშელის დოკუმენტი არსებობს და ზოგადად ევროკავშირი ასე აქტიურად ჩაერთო ჩვენი პოლიტიკური კრიზის მოგვარებაში, ახლა მე ვფიქრობ, რომ ის რო არის, რომ თავარი ოპოზიციური ძალა, რომელსაც 36 მანდატი აქვს ოფიციალურად პარლამენტში აღებული, უნდა იყოს წარმოდგენილი. საკუთრივ ნაციონალური მოძრაობის წილი რამდენია პარტიის 36 მანდატში? ახლა ზუსტად გამიჭირდება თქმა. ხო, იმიტომ რომ ბლოკით ვარ წარმოდგენილი და ისეთ ახარონერ მაგას. 20-25 მაინც იქნება, კი. იმ ნაწილის აზრი, რომელიც პარლამენტში შესვლას ეწინააღმდეგება, რითია გამყარებული? რა არგუმენტებია შიგნით? და არგუმენტები ძალიან ბევრია და ძალიან ყარი არგუმენტებიც არის, იმიტომ რომ მათ შორის ის, რომ ჩვენ თავიდანვე გამოაცხადეთ ეს პარლამენტი არალეგიტიმურად და როდესაც არალეგიტიმურ პარლამენტში ახლა აპირებს შესვლას, რას ნიშნავს ლეგიტიმაცია საძლევა? ხო, არ კიდე ბევრი არგუმენტი არის ამასთან დაკავშირებით, ახლა არ მინდა მე უბრალოდ ეს არგუმენტები მოვიყვანო, იმიტომ რომ ალბათ შემდგომ შეიძლება საშუალება რომ ისაუბროს. ხო, მეორე არის მართვსაჯულების ნაწილი, ასე ვთქვათ, ამნისტიის ნაწილი, რომელშიც ის ადამიანებიც ხდებიან, ვინც არ შეიძლება იყოს ხალხი. ამ მიმართულებით არ არის, ხოთა შორის ესეთი 100 სხვადასხვა პარლამენტი, რაც შეეხება დოკუმენტს, იმიტომ რომ დოკუმენტთან შეშვები ყოველას გააჩნია ისინი ვინც შესვლისკენაც იხრება და ისინი ვინც შესვლისკენ არ იხრება. ამ დოკუმენტთან, ხო, უმრავლესობის განწყობა ნეგატიური არის, ბუნებრივია, იმიტომ რომ ის ამინისტრის კანონი ეხლა რომელიც ქართულ მოსწრეობას დაარეგისტრირდა პრაქტიკულად, ხო, ეს ნიშნავდა ის, რომ პრაქტიკულად ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც შეთანხმებაზე წამოვიდნენ და რომელიც დღეს პარლამენტში არიან, წარმოდგენილი პარკულად მოატყუეს. მე ასე შეთავაზება დამჭა. მოატყუეს, იმიტომ რომ თუ არსებობდა ამ დოკუმენტის გარდა კიდევ რაღაც სიტყვიერი შეთანხმებები პარტიებს შორის, რომელიც ორივე მხარეს საუბრობს და უბრალოდ მე არ ვიცი რა სიტყვიერი შეთანხმებები იყო, თუ რაღაც შეთანხმება არსებობდა, მაშინ ესეთი რადიკალურად ორი განსხვავებული კანონპროექტის ინიცირება ჩემთვის გაუგებარია. მაშინ რაღაც პოზიციების შეჯერება უნდა მომხდარიყო და ერთი კანონპროექტი უნდა დარეგისტრირებულიყო, ხო? ეხლა ჩვენ მივიღეთ ქართული ოცნების კანონპროექტი, რომელიც არის მართლაც კატასტროფა არის. მე არც ის არ მომწონს ოპოზიციის კანონპროექტი. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ბუნებრივია ამასთან დაკავშირებით ბევრი შეიძლება ვიყოს. შეიძლება რაღაც არ აქვს კანონპროექტის თავისი ვერსია. არა, არც გვიმუშავია ამაზე რეალურად, იმიტომ რომ ისე ორიგო არ იქნებოდა ალბათ. თორემ ამის შემუშავებას რა თქმა უნდა შეიძლება, ეს არ არის პრობლემა. ამიტომ ამ მიმართულებით შეთანხმების და მიმართულებით ასე თუ ისე პოზიცია უკვე გამოკვეთილი არის პარტიის, მაგრამ რა შეეხება პარლამენტში შესვლა არ შეიძლება საკითხი ეს. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ დისკუსიის თემა. თუ არსებობს მექანიზმი, რომ თქვა ნაციონალურ მოძრაობამ რაკიღა მიშელის დოკუმენტს ხელი არ მოაწერა, აი ეს პოზიცია შენარჩუნებული იყოს ისე, რომ საპარლამენტო საქმიანობაში ჩაერთოს ამის მიმართულებით. ჩვენ ხო ის დათქმა ხო არ ყოფილა, ვინც მოაწერს ხელს ის შემოდის პარლამენტში, აი ეს დათქმა არ არსებობს, ხო? შეიძლება პარლამენტი შეხვიდა, მაგრამ დოკუმენტს არ მოაწერო ხელი. ანუ ესეც არის, ასე ვთქვათ, ასეთი გზა. უბრალოდ ახლა ყველა მიმართულება უნდა განვიხილოთ, ყველა მიმართულება უნდა ავწონოთ. კარგად. ხო, შესაძლებელია, რომ შეგვედით პარლამენტში ისე, რომ დოკუმენტს ხელი არ მოაწეროთ და პასუხისგებლობის ტვირთი ასე ვთქვათ, ამხრივ არ აიღოთ. ხო, პასუხისგებლობის ტვირთი არ აიღოთ, თუმცა მაშინ და აქტიურად ჩაერთო ამა შეიძლება გარკვეულწილად გაგიხსნას კიდევაც ხელფეხი იგივე საკითხების განხილვისას, რომელიც იქნება აქ და უფრო თამამი იყო ბევრი მიმართულებით პარლამენტში, იმიტომ რომ როდესაც არ ახარავთ და დოკუმენტზე ხელმწერი. მაგრამ შევხედოთ როგორ განვითარდება პროცესი. მე არ მგონია, ეხლა ორ დღეში ეს არ გადაწყდება, მაგრამ არც დიდი ხანი არ უნდა გაიწელოს ეს პროცესი, ხონებრევია და შესაბამისად რაღაც გადაწყვეტლებამდე მივაპარტია. თავი არის, რომ ამოსავალი წერტილი ყველა თანხდებით იმაზე, რომ ის კი არ არის, ეხლა მე მინდა პარლამენტში შესვლა და მე არ მინდა პარლამენტში შესვლა. ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ჩვენი საბოლოო მიზანი რა არის? ჩვენი საბოლოო მიზანი არის, რომ ადამიანები არჩევნების წინ შეჩვეულოთ ხელისუფლება. ამ მიზნით დაიწყო რეალურად ყველაფერი, ხო? თეგასპორტი მინიმუმ შეამცირო ძალაუფლების დოზა. ამ მიზნის მისაღწევად ახლა რომელი გზა ჯობია? პარლამენტში შესვლა თუ არ შესვლა? აი ამაზე ვმსჯელობთ ახლა ჩვენ და შესაბამისად აქედან გამომდინარე მივიღებთ გადაწყვეტილებას. ხო, მე ვფიქრობ, რომ მე საერთო ჯამში არგუმენტები პარლამენტში შესვლის სასარგებლოდ მე რასაც ვადევნი მყოს თქვენ თვალყურს, ანუ რომ წარმოვიდგინო, რომ მე ვიყო ნაციონალური მოძრაობის წევრი, მაინც უფრო მეტი მგონია ვიდრე არგუმენტები მის საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ ამას კიდე სხვა რისკები აქვს, მათ შორის
არ აღმოჩნდეს მიუხედავად გაბარიტებისა ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციური ფლანგის მიღმაც თამაშ გარემდგომარეობაში და აი მე მახსოვს 2012 წელს 13-შიც რაღაც ხანი კიდევ როდესაც იყო ლამის ოპოზიცია მინუს ნაციონალური მოძრაობა აი მაშინდელი პათოსიდან გამომდინარე ახლა ამ ფორმით არა მაგრამ თვითონ ნაციონალური მოძრაობა არ აღმოჩნდეს ამ ყველაფრის განმოშორებული რომელიც საერთო ჯამში დადებით შედეგ სამიცებს. კიდევ განიხილება ახლა საკმაოდ ბევრი გამოწვევა ერთბაშად იგივე თქვენს პარტიაში და რაც უფრო დროზე მოაგვარეთ ამას სახელმწიფოებრივ საკითხებზეც უფრო მალე გადახვალთ პრინციპში და როგორც მოქალაქეს ეგ ნაწილი კიდევ უფრო მეტად მაღელოს პირადად მე ვიდრე შიდა პოლიტიკური ფაქტები. ეს არის თვითმართველობის არჩევნებისკენ მზადება, როგორ განიხილავთ თქვენ ან შე როგორ თვლის საჭიროდ ისევ რაღაცა ერთიანი უფრო გაფართოებული ფორმატით წარდგება ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში თუ უშუალოდ პარტიამ უნდა ემუშავოს. მე ვფიქრობ, რომ ალტერნატივა არ აქვს ძალების გაერთიანებას. ამაში ვარ მყარად დარწმუნებული და რატომ იცით, თუ ჩვენ დღემდე მოვედით ამ ერთიანობით და ვამაყობდით, ხომ? ეხლა ჩვენი დაგსაქსვა და ინდივიდუალურად პარტიების გასვლა ამ არჩევნებზე ეს აპრიორი ნიშნავს დამარცხებას და ქართული სისტემის გამარჯვებას. მით უმეტეს რომ თვითმართველობის არჩევნები რადიკალურად განსხვავებულია საპარლამენტო არჩევნებიდან. თვისობრივად განსხვავებული არჩევნებია, სადაც ხელისუფლებას აქვს გარკვეული ფორა ყოველთვის თვითმართველობის არჩევნებში. მინიმუმ წარმომადგენლობები და ადმინისტრაციული რესურსები ლოკალურ სივრცეებში. რა თქმა უნდა, აქტიობა შედარებით ნაკლები არის ამურჩევლის, ხო შესაბამისად, ანუ ის ამურჩეველი უფრო მეტად მიდის, რომელიც ხელისუფლებასთან გარკვეულად მასშია. ხო, ამას თავისებურებები გააჩნია თვითმართველობის არჩევნებს. და საკმარისი პოლიტიკური შეფუთვა უნდა, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის მეტაფორული რეფერენდუმის ფაქტორი აუნჩელმა გააცნობიეროს და მან მეტად აქტიური გახადოს. ხო, წინამდებარე შემთხვევაში ვინაიდან ახლა მოსახლეობისთვის თვითმართველობის არჩევნებით რეალურად რადიკალურად ცხოვრება არ იცვლება, ხო, ახლა ეს არის საპარლამენტო არჩევნები, რომელთაც შეგვიძლია შეცვალო ბევრი რაღაც. თვითონ ეს არჩევნები ბევრს ვერ ცვლი ვერაფერს, ამიტომ ზომისად აქტიურობა საერთო პოლიტიკის თონის თორე მე რომ მკითხო და მე მგონი არაერთ ქვეყანაში თვითმართველობის არჩევნები რაღაც მეჩი უფრო უპირატესადაც კითხლება, იმიტომ რომ აი ეს თვითმართველობის არჩევნები ქმნის შიდა კლიმატს. ზოგადი კლიმატი არის საპარლამენტო საქმიანობა, მაგრამ ეს სადაც ხა დემოკრატიის ხარისხი მაღალი არის. და თანაც იქ საკმაოდ ბევრ შემთხვევაში შეიძლება რომ ხელისუფლებები უფრო ესე სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვა პარტიის ხელისუფლება არსებობს. ასეთ პრეცედენტი წინა თვითმართველობის არჩევნებზეც თითქოს და შეიქმნა, მე რიგ რაღაცებს შეიძლება თუნდაც აი ბორჯომში, როდესაც პატრიოტ ალიანსი აღმოჩნდა იქ ხელისუფლებაში და ასე შემდეგ და მაგრამ აქ მეორე რაღაცა არის კიდევ რომ ჩვენ თუ ეხლა ზალები არ გავერთიანებთ სულად ოპოზიციურ სპექტრთან ძალიან დიდი საშუალებით ძალიან გაუჭirdება ოპოზიციას არჩევნების მოგება და აი ეს გლდანის მაგალითი იყო ჩვენთვის ძალიან ასეთ ძალიან სწორი გზავნილი ყველასთვის, იმიტომ რომ ნიკა როდესაც გდანში დადგა და დაიწყო იქ მუშაობა, ნიკა არ იყო ერთადერთი კანდიდატი. 16 კანდიდატი იყო ნიკას გარდა დარეგისტრირებული გდანში, მაგრამ ნიკამ შეძლო აი გარკვეული ოპოზიციური სპექტრის მობილიზება თავისთან და ამის გარდა ძალიან ბევრი ქართული ოცნების ხარდამჭერიც აღმოჩნდა ნიკას ხარდამჭერი. აი ყველა ადამიანები რომლებიც პერსონალური დამოკიდებულებით ქართულ ოცნებას ხაზობდნენ, მაგრამ ნიკას აძლევდნენ ხმას, ხო? ანუ ეს შეძლო ნიკამ რომ ამ გდანის მაგალითზე და პრაქტიკულად პირველ ტურში მოიპოვა, ხო? ეს მოუგო კანდიდატს. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა იქ მართლა კობიაშვილი ხო არ იყო მის კონკურენტი, რეალურად კავაზეი და კობიაშვილი და გაგახსენებთ არჩილ რომ ბიძინა ევანიშვილი ერთადერთი მთელი საშუალო კამპანიის დროს სადაც გამოჩნდა ეს ხო გდანი ბოლო დღეს არჩევნების წინა დღეს რომ მივიდა გდანში სპეციალურად იმიტომ რომ იცოდა რომ იქ ძალიან სერიოზული ომი მოუწევდა იმიტომ რომ ნიკამელია იყო ფავორიტი აშკარად ხო ასე რომ ამ გდანის მაგალითმა ძალიან კარგად გვაჩვენა რომ ამ ძალთა გაერთიანებით როგორ შეგვიძლია ჩვენ წარმატებას ვხდეთ მაგრამ აქ არ არის საუბარი მერობის კანდიდატზე ხო დრო ჩვენ შევჯერდეთ მერობის კანდიდატზე აქ არის ყველა რაიონში არის მაჟორიტარობის კანდიდატები არიან გამგებლების კანდიდატები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ძირითად ფიგურაზე, ხო, უნდა იყოს საერთო პოზიცია ჩამოყალიბებული, ხო? უნდა ერთმანეთს დაუჭიროთ ხარი, გამოვალინოთ იქ საუკეთესო ადამიანები. ეს წილი ახლა მე აღარ მახსოვს, რა წილი არის თლიანობაში, თქვათ, აი პროპორციულ ნაწილში რომ უფრო იყოს ერთიანობის შესაძლებლობა და თქვათ მაჟორიტარების ნაწილში შედარებით ნაკლები, ანუ აი 53%-იან მაჩვენებელთან რა მე არ დამიწყებ. თბილისში მაგალითად იქნება 10 მაჟორიტარი ახალი წესების მიხედვით, არა და 25 როგორც ადრე იყო.
რამდენი 10 მაჟორიტარი იქნება, ხო? ეხლა ეს მაჟორიტარების წილი შეიძლება შემცირებულია, მაგრამ მაინც ძალიან დიდ გავლენას მოახდენს, იმიტომ რომ საერთოდ ჯამში იმ ნაწილში შეიძლება უფრო მეტად მოხერხდეს ოპოზიციის ერთანობის შექმნა, მაგრამ მაჟორიტარების ნაწილში ახლა ამ შემთხვევაში იმ როლი და როელაპარაკო სხვა პარტიის წარმომადგენელი ვიყოფ, საერთოდ ჯამში ასეთი არჩევნები ძალიან კარგი რესურსია პარტიების პრომოუტირებისთვის და ახალ პარტიებს ეს განსაკუთრებით ჭირდება. კი, მაგრამ უყურეთ, აი, როდესაც ბევრი მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება ოპოზიციიდან, მაშინ ქართულ ოცნებას აქვს ძალიან დიდი შანსი რომ მოიგოს. იმიტომ რომ ერთმანეთს ვართმევთ ხმებს ოპოზიციაში. ზოგადად მაჟორიტარების ნაწილში ხო ქართულ ერთმანეთს ვართმევთ ხმებს ოპოზიციის კანდიდატები და ქართულ ოცნება თავის ხმებზე რჩება. და შესაბამისად იმარჯვებს. აი ეს არის აქ თემის საშუალება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მაჟორიტარის კანდიდატებზე რომ მოხდეს შეთანხმება და ერთიანი ფრონტით გავიდეთ. თუ ეს შეთანხმება მოხდება, ამას მე მგონი ეს იქნება ჩვენი გამარჯვების ფორმულა და მე რაც შეხება თბილისის მერის ნაწილს, რომელსაც თავის დროზე მახსოვს, განიხილავდნენ პოტენციურ პრეზიდენტს, აი გიგო გულავას, საკმაოდ კარგი ხარდაჭერა ქონდა. მე ერთ-ერთი მისი გულშემატკივარი ვიყავი. მე არ ვიცი ხომ ის ბრალდებებში პირადად ვერ გავარჩევ, რა წილია მართალი რა არა და არა აქვს მნიშვნელობა მაგას თავი დავანებოთ. მაგრამ მან საკმაოდ ბევრი სიახლე შემოიტანა მაშინ მერობის დროს და იყო ის ერთ-ერთი ესე თქვა ჭორიც კი რომ თვითონ სააკაშვილი იყო დაინტერესებული რომ გიგი გულავას რეიტინგი შემცირებული იყო, იმიტომ რომ სააკაშვილის ალტერნატივად ერთი პერიოდი საკმაოდ აქტიურად მოიაზრებოდა გიგი გულავა. და ამ შემთხვევაში რამდენად პრიორიტეტად თვლის ნაციონალურ მოძრაობა, რომ თქვათ, აი მელიაზე გააკეთოს აქცენტი. ჯერ სიმართლე რომ გითხრათ, ნიკას პოზიცია ამასთან დაკავშირებით არ ვიცით, არ დღეს არ ვსაუბრია ამ თემაზე, რომ თვითონაც არა აქვს ასეთი გადაწყვეტილება მიღებული, ამ გადაწყვეტილებას მიიღებს მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც სხვა პარტიებსაც გაესაუბრება. ეხლა ნიკა იქნება თუ სხვა კანდიდატი იქნება, ჩვენ უნდა შევძლოთ შეთანხმება. თუმცა ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ დღეს თუ ვინმე შეუძლია ქართული ოცნების კანდიდატის დამარცხება თბილისის მერის პოსტზე, ეს არის ნიკა მელია. და ამის რეალური თუმცა მე აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხუხაშვილი წერ და გია ხუხაშვილი და საკმაოდ საინტერესო შეხედულება იყო რომ ნიკა მელიას იმ შემთხვევაშიც კი რომ ერობის პერსპექტივა კონდეს როგორც პოლიტიკური ლიდერი თბილისის მერობის დონემდე დასვლა მაინც და მაინც ეფექტურად არ შეთვალა და რაღაც მომენტში თუ კი ჩავთვლით ვერსია დრო სააკაშვილსა და მელიას შორის როგორც თანამშრომლობა ასევე მაინც ლიდერობის კონკურენცია მიდის და ერთგვარი ბრძოლა რაც ასევე ნორმალურია ჩვენ ვიცით ხომ ყველა პრეზიდენტის დირიგის აღარათორე ესეც ნორმალური პროცესია საერთო ჯამში ამ ხრივ ხომ არ იქნება მელიაზე აქცენტის გაკეთება შემცირება მისი პერსპექტივისა ჩვენ ახლა ვსაუბრობთ მას შეუმცირდება თუ არა პერსპექტივა და ჩვენ უყურებთ ამას სხვა კუთხით რა არის მნიშვნელოვანი რომ დავამარცხოთ რეჟიმი თბილისის მოგება და დიდი ქალაქების მოგება თუნდაც ხო ქვეყნის მასშტაბით ხო ეს ავტომატურად ნიშნავს რომ პრაქტიკულად კონტროლს აკარგვინებ ქართულ ოცნებას მართვაზე ეხლა როდესაც თბილისის მერი არის ქართული ოცნების ოპოზიციონერი ხო არ შეიძლება იყოს ოპოზიციონერი მაგრამ არა ნიკა მელიას ხო ას მე ზოგადად ოპოზიციონერს გულს ხო მაგრამ ამასთან ერთად გარდა იმისა რომ მე თბილისის მერზე შეიძლება შევთანხმდეთ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია რომ შეთანხმება იყოს მთლიანად აბსოლუტურად რას თავაზობთ ჩვენ მოსახლეობას იგივე საკრებულოს თავმჯდომარე ვინ უნდა იყოს იგივე ვიცემერი ვინ უნდა იყოს მაგრამ მან და ერთი მომენტი თქვათ და ოპოზიციონერმა ლიდერმა რომ მერობის არჩევნებში გამარჯოს და საკრებულო ქართულმოც დაკომპლექტოს ეს იქნება საკმაოდ დასამარება მერის იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად ხელფეხს შეუბოჭავს, მეტყვი საკრებულო საქართველოს. ხო, და ახლა რო წარმოვიდგინოთ ასეთი გაგრძელება, რომელიც რეალისტური არის, სამკითხაო არ არის, რეალისტური ვარიანტია, მელიას შემთხვევაში საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება, იმიტომ რომ ის ვერ გაიხსნება მას სარეალიზაციოდ, გარდა იმისა, რომ პოლიტიკური საკითხებისთვის იმდენად ვეღარ მოიცლის ისეთ მდგომარეობაშია, თქვა ქალაქი. რომ ამ შემთხვევაში აი შეიძლება მას ესეთ პოლიტიკური უკოსლისკენ. საერთოდ თბილისის მერი მე რომ მკითხოთ, ნებისმიერ შემთხვევაში ყველა განწირულია, ვინც კიდა იყოს ისეთ მდგომარეობაში. მაგრამ ამას პოლიტიკურად ძალიან დიდი დატვირთვა ექნება გამარჯვების შემთხვევაში, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ შემდგომ უკვე ამას მოყვება მთლიანად ჩამოშლა იმ თუ კიდევ რამე აქვს შერჩენილი ქართულოს. ახლა იმ ნაწილში სადაც ერთიანობა არის საჭირო იმის ფონზე რომ საერთო ჯამში საკმაოდ დაიძაბა ოპოზიციის სუბიექტებს შორის დამოკიდებულება და გაჩნდა თან პრინციპები, შეიძლება ან სტრატეგია ახალი, მათ შორის
ალტერნატიული პლატფორმა. შეხოთაშორის ამას პოლიტიკოსები არლაპარაკობდნენ, ერთ-ერთი ისუათი როგორც პოლიტოლოგი მე ვიყავი, ვინც აი ეს პირველ ეტაპზე თქვი, რომ აი არსაუდეს პლატფორმა ახლა ამას გარედან უყურებ, როგორც აი რა შეიძლება მეტი ალტერნატივა არსებობდეს, თუმცა ძალა ცოტა ისეთ ხვადაღებული მეტაფორაა მესამე ძალა, მაგრამ ძალამდე ჯერ რაღაც ალტერნატიული პლატფორმა უნდა არსებობდეს და ეს როგორც ჩანს პოლიტიკურ ჯგუფების ნაწილს დაუჟდათ ასე ვთქვათ გონში, რომ შეიძლება რაღაცა პლატფორმა არსებობდეს, რომელიც მეტნაკლებად შეეცდება უფრო ინდივიდუალური იყოს ამ პლატფორმის ფარგლებში, ვიდრე დომინანტ ოპოზიციურ პარტიასთან ერთად, რომელსაც უნდა თუ არ უნდა თაი ამ ბოიკოტმაც აჩვენა, რომ ნაციონალური მოძრაობის ელფერი იყო გადასული, რაც კი ნაციონალური მოძრაობა არგუმენტირებულად აცხადებდეს, რომ რამდენიმეზე ვთქვათ ოპოზიციას დაუთმოს სივრცე დანარჩენებს. მაინც ეს ასე ხდება, დომინანტი ასე ვთქვათ ძალის სივრცე გადადის ხვებზეც. ხო, ეხლა ნუ ჩვენი ბრალი არ არის, რომ დიდი პარტია ვართ. არა, არა, ფაქტს ამ უბრალო ბრალზე არა. ხო და ამიტომ ეხლა ძალიან ბევრი რაღაც მათ შორის პასუხისმგებლობის მიმართულებითაც ძალიან ბევრი რაღაც აღება გვიწევს ხოლმე ჩვენს თავზე, იმიტომ რომ ჩვენს მიმართ არის ხოლმე მზერა განსაკუთრებით მომართული. მაგრამ ამ შემთხვევაში ხარ რა შეხება მე ამ პლატფორმას და მესამე ძალას, პოლიტიკურ ძალას თუ ცენტს, რომელიც შექმნას არის ასე თქვა დაანონსებული, მე ცოტა ეჭვთვალით უყურებ, იმიტომ რომ ასე რაღაც არაერთხელ ნახეთ ამის ცდელობა. ამის ცდელობა თუნდაც წინა არჩევნებზეც იყო, მესმოდა მუდმივად, რომ აი რაღაც მესამე პოლიტიკური ცენტრი უნდა შეუქმნათ იგივე ადამიანებისგან, რომლებიც დღეს ამბობენ ამას, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა აქედან. მე ვერ ხედავ ჯერ ნიადაგს იმისთვის, რომ ასეთი ცენტრი შეიქმნას. საწინააღმდეგო კი არაფერი არ გამოვიდა. თუ ნაციონალური მოძრაობა არ შევა პარლამენტში, ამ შემთხვევაში მეტი სივრცე იქნება, იმიტომ რომ ესენი ბუნებრივ მასშიც იქნებიან პარლამენტში. ერთმანეთთან. კი, ეს შეუწყობს ხელს. ამ კუთხითაც ნაცმოს აწყობს ის, რომ ეს შეუწყობს ხელს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ასეთი განაცხადს აკეთებ, ხო ცოტა დრო უნდა გქონდეს გათვლილი. აი ეს ორ თვეში ასეთ პლატფორმას ვერ შექმნი. ცოტა რთული გასაკეთებელია, მაგრამ თუნდაც თვითმართველობის არჩევნების პერიოდში შემდგომ, რომ მე რაღაცა ალტერნატიული ძალა თუ კი არსებს ასეთი მონათესავე. ხო, მაგრამ მაინც აი სულ მუდმივად მესმის მე ეს, რომ რაღაც ახალი ძალა უნდა შეიქმნას, ჯერჯერობით შედეგიანი ვერაფერი ვერ მოხდება. ანუ სტრატეგია აღმაშენებელიც მსგავს პოზიციას გამოხატავს ლელოც, რომ ეს თვლის, რომ აი ეს ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის შორის უნდა არსებდეს. და მოქალაქის თვალსაზრისითაც ეს არ არის ური, ანუ რეალურად რაც უფრო არსებითი პროდუქტი უნდა იყოს, ანუ გაქვს ას არჩევი, უფრო უკეთესია. ეს ასე ვთქვათ, მომხმარებლის თვალსაზრისით. ხო, არ ვიცი, შევხედოთ, ეს უკვე მათი საქმე არის, როგორ რამდენად შეძლებენ ამ ყველაფერს. მე მაინც მაქვს გარკვეული ეჭვები მას დაკავშირებით, რომ ჯერჯერობით რას უყურებ, ეს მხოლოდ სიტყვებია და განაცხადებია. და ნაცმო შეძლებს დღეს აი ამ ცოტა დაპირისპირებების ჩაცხრობას, ისე რომ პარტნიორობა ბაში გადაიტანოს კლავტი. უნდა გეცადოთ მაქსიმალ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. და რიტორიკაში კიდანაც იყო და სხვა შეშს მინდა თქვა, რომ ამ მრჩევლების თუ გულშემატკივრები ამაში ნაციონალური მოძრაობისას გულისხმობ, ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ხშირად ეწინააღმდეგებიან საკმაოდ მყიფე და რადიკალური პოზიციები. კი, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები არის არ არის ერთგვაროვანი, ასე ვთქვათ. ხო, რა თქმა უნდა. ხოდა არიან იქ ადამიანები, რომლებიც ნუ ითხოვენ ძალიან ესეთ ხისტ გადაწყვეტილებებს. მაგრამ როდესაც პოლიტიკაში ხარ და შიგნიდან უყურებ ამ ყველაფერს, ხო, და იცი რომ რა შეიძლება მიიყვანოს გამარჯვებამდე, გიწევს რაღაც რაღაცეებზე, გაჩუმება, მოთმენა, ხო, და ეხლა ძალიან ბევრი რაღაც ტალახს ისვრიან და ცდილობთ რომ რა შეიძლება არ ჩავერიოთ და არ ჩავერხოთ ამ დისკუსიაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ამოცანა ნაციონალური მოძრაობის არის გაერთიანება და არა დაქსაქსვა. და ამიტომ ჩვენ უკვე დღეიდან ნიკა ჩაერთვება ამ პროცესში უშუალოდ, აბსოლუტ ყველა ლიდერს შეხვდება, თავის პოზიციას გააცნობს ღიად, მოისმენს მათგანად პოზიციებს და მაქსიმალურად შეეცდება, რომ აი ეს ერთობა რომელიც იყო, რომ არ ჩამოიშალოს და ჩვენ რაღაც საერთო სტრატეგიაზე შევთანხმდეთ. აუცილებელი არ არის, რომ მაინდამაინც ჩვენი პოზიცია გაიზიარო. შეიძლება იქ ისეთი პოზიცია მოვისმინოთ, რომელიც ჩვენთვის მისაღები შეიძლება არ იყოს, მაგრამ მიუხვდეთ, რომ ასე ჯობია. კონტროლი იყოს. ამიტომ ნებისმიერი სახის შეთანხმება არის შეთანხმება. ხო, და ჩვენ თუ შევძელით, რომ შეთანხმებული სტრატეგიით გავედით არჩევნებზე, ეს იქნება ჩვენი გამარჯვების ფორმა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მე მაქვს. აი ამ
პირველად საკითხებს დროულად მოაგვარებთ, იმიტომ რომ შესაძლოა არ იყოს ვიწყების თემით, რომელიც მე რომ მკითხო დღეს უნდა იყოს უფრო საერთო განხევის, საერთო ინტერესის საგანი და ამ დროს რაღაცა პოლიტიკურ დონეზე ჩამოდება. ძალიან სამწუხარო ინფორმაცია მივიღეთ, რომ თურმე გარდაცვლილი პაციენტების მიხედვით პირველ ადგილზეა საქართველო. ეს გამოქვეყნდა ოფიციალურად. ხო, ანუ ეხლა ჩვენ უნდა ვიყოთ წესი დაკავებული აი ამ პრობლემების გადა, ეკონომიკური პრობლემების მოგვარებით, ხალხის რაღაც იმ ელემენტარული პრობლემების მოგვარებით, მაგრამ ეს მომენტია, რომ არის ხელისუფლება თავის გადაწყვეტილებებით და ოპოზიცია, რომელიც აი ამ პოლიტიკურ საკითხებზე ფოკუსირებული და არც დღის წესრიგში არ არის ისეთი აქტუალური ზოგადი განცხადებების გარდა, არც ალტერნატიული წინადადებები არ არსებობს და პარლამენტი ამიტომ ძალიან კარგია წესს ალტერნატიულ წინადადებებს დავინახავთ ჩვენ იმ რაღაც солиდარობა შეიძლება უფრო სხვანაირად გამოხატოთ. ამიტომ ჩვენ დროულად უნდა გადავწყვიტოთ ეს საკითხები, რომ უკვე ჩავერთოთ უშუალოდ იმ პროცესებში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის.